Es que te voy a ir a Pedro Sena que sabatio mocalaki. Adamia. International Building Company, Sakhem Tsipo Koneva, Didi Raudino Visinir Tuli Masala, Daitatsa, Olegwali Hershek Ulevis, Olegwali Angaris Torevis, Sakhem Tsipostan, Garish. Sakhis Gurshi, Official Ulat, Serilobit, Wagner, Dagilo, Hezwan Lovas, Romans Competencia, Shedio, Memgoni, Ronda, Mieheta, Sakhem Tsipo Konevaze. Reaction, reaction, you watch him gun, Sasamatoshi, Chile. Diak Magis, Miss Sakhaz, Miss Eritz, Elizabeth, Missy, Juristis, Botsevuli, Asukabis, Mihet, Official Asukabis, Mihet. Sakhangoni, Aris, Zoro, Sakhansum, Miaxi, or Sakhamis, Sakhansum, Ulabreva. Tresoshemo with Masala Procuraturashi. ეს ის იმპაქტებს ადასტურებს თუ რას ჩადიოდა წლების განმავლობაში თხევანდელი სენაკის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ნაცნობ მოძრაობიდან ბატონი მისავიშვილი რომელიც არის მე ასე ვიტყოდი სენაკის სოფ საბჭოს მაჟორიტარი მეტი არაფერი ეს ადამიანი თვითონ კოლორიტად გვევლინება სენაკში მაგრამ სინამდვილეში სენაკის კოლორიტებმა მას ზურგი შეაქციეს ვინაიდან მობეზრდათ ამ სახის ყურება წლების განმავლობაში. ადამიანი ჩადიოდა, თუ გინდათ ქონებრივა და სახელმწიფო ქონების ძალიან ბევრი ქარხნები აქვს მითვისებული კაპიკებში, სულარებში, სათითაოდ ყველაფერს ამოუყრით, არაფერს არ დაუტოვებთ. აი დღევანდელი შემოსული განცხადება იმას ფაქტობს, რომ ეს ადამიანი როგორ არღვევდა კანონს და როგორ ითვისებდა სახელმწიფო ქონებებს. Yes,